ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Dacă s-a trecut și a pierdut pilotul și brunte bagadete semn canon, mi-e jurnalisti Tamara Bramishuliu. Primul noiembrie, în samo calcul, s-a scris rolul de gazis iarăși. Ședenism surul a picamut să ceea bare bine. Situații cinepse canoni am șeki trupze trăsțiungui pasurb și negan săcmite sam ministrus mom să xure bisagentos rustaui samartul suprasi. Imediat ma casarășuli a sevet conșegit letare cu telefonis numărul de oriot muzat tormeti tertmeti oriot muzat darva oriot muzat tormeti tertmeti oriot muzat scrameti. Da gamut cu at coni musaz rebaram din ets hajiruarom și amukmetesm scausi regulație bine. Culismops, camotis, ciabare, pe să se vadă mocțel, Facebook, scurte, canoni, radio, imedi. Mogi să-l invit, bat, nu-i medi, zalind, dimat, lobar, monet, ziliop, ca să-l invit, mi-o Vătănoimida, 1 noiembrie, amukmet, deba regulație, birum, camutis, ciabare, ba, mouțel, tadamienev, simșim, toși, tu și nicne, bine, da, interese, bun, romataron, samukal, cuțet, sas roli, iarăi, gazi, iarăi, concretul, drogi, sanadiro, iarăi, da, se șande, grom, gvit, hrat, ratom, gahta, auțile, belide, dat, gat, hrist, esrikši, am sapit, hrist, gada, hedu. Și bătunul, robot s-a mișnit, teoria, ca să spunem, este pe rolul nobil, dar nu că este regulația de la și ședis, agnișul lui Zirta, dat ca amuțul, iar ca un dinar, iar iar dacă sunt mare, bisogadi, sodnis ca un job, se ba, guinda, anu, usaptul, bis, CSB bisa da camucene bis miznit ai codni sa magleba im halkisa vins plops cesasrol iaras samukalako cesasrol iaras agretve im pirebisa visa sundat sheidznun agnishnuli iaragi da erigison tavis tavze da shemdeg ukve shenakhvisan shenakhvisa da tarebis uplebit gaiformon mosakhvrebis agentoshi ყველა იმ პიროვნებას, ვისაც 2015 წლის 1 ნოემბრიდან სურვილი ექნება შეიძინო სამოქალაქო წესასრული იარაღი, იქნება ეს გაზის, იქნება თავდაცვის მოკლულიან წესასრული იარაღი, სპორტული წესასრული იარაღი, თუ სანადირო წესასრული იარაღი, ყველას მოუწევს გამოცდის ჩაბარება იარაღის ბრუნვის წესების ცოდნაში, აგრეთვე საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით მოთხოვნებში და უსაფრთხოების წესების ცოდნაში. Amaz upro detalurat randomime tsuchivis saubrot manamde kiminda kitkhot ai mokhalake da usaptkhoebis mizni chemushav da agnishnuli regulatsiebi da agnishnuli kanondebloba daikhotsa es nishnavs imas to ara rom dghemde ukontrolo iqo es qvelaperi ukontrolo ai guliskhoba usaptkhoebashi na ukontrolos ver daorkmedi vinaidan da ratianats registratsiis esebi dgeses arsebobs da qvela pironeba visas gaachnia წესასრული სამოქალაქო წესასრული იარაღი ვალდებულია მოვიდეს მოსახლეობის სააგენტოში და მოახდინოს იარაღის რეგისტრაცია შესაბამისად დარეგისტრირებული იარაღი უკვე კონტროლო იარაღი აღარ არის მაგრამ ჩვენ ამ კუთხით ვცდილობთ ავამაღლოთ ცნობიერება იმ პირებისა ვინც ფლობენ აღნიშნულ იარაღს რომ უსაფრთხოების წესები იცოდნენ კარგად კარგად იცოდნენ იარაღის მოხმარების ზოგადი წესები საერთოდ და აგრეთვე იარაღის ბრუნვასთან დაკავშირებული ნებისმიერი დეტალი რაც საჭიროა და სავალდებულოა მოქალაქისათვის და პიროვნებისათვის რომელიც ფლობს იარაღს რომ აი ცოდნის დონეზე გაუმჯობესება მოხდეს ამ ცოდნის და უფრო დაიხვეწოს და უფრო აი იმ მოქალაქემ იმ პიროვნებამ ვინც ფორმის წესასრული იარაღს იცოდეს რასთან აქვს საქმე და ეს შეიძლება შემთხვევა გაუვარდა კი აი თუნდაც გაუვარდა ან თუნდაც იყენებს ისეთ ადგილზე სადაც არ უნდა გამოიყენოს ან თუნდაც ნადირობის წესების ცოდნა რომელიც აი გარკვეულ დისტანციაზე სოლას გულისხმობს ან გარკვეულ მოხმარ გადაადგილებისას გარკვეულ მოხმარების წესებს გულისხმობს დაშლილ იარაღი უნდა ატარო ან რაღაც აი ესეთი წესების ცოდნაში უტარდება გამოცდა პიროვნებას ვინც მოვა 1 ნოემბრიდან იარაღის დასარეგისტრირებად საინტერესოა ისიც რომ აი დავშოთ მოკლელულიანი ცეცხლსასროლი იარაღის შემთხვევაში სხვა გამოცდებს აბარებს სხვა შინაარსის არის გაზის იარაღის შემთხვევაში სხვა შინაარსის კითხვარი აი როგორ არის ეს ყველაფერი თუ საერთო არის კი ბატონო აი მაგეთ მართვის მოწმობაზე თქვენი თემა ესეც ყველა აბარებს აბსოლუტურად ხო მართვის მოწმობაზე თეორიას მეტნაკლებად ერთი კატეგორიებს არ კატეგორიებს მარცხოცობასთან დაკავშირებით თუ კატეგორიების უკეთ არის დაყოფილი მარცხოცობის თეორიული გამოცდა აქაც კატეგორიების უკეთ არის და დაყოფილი ეს იარაღის შესახებ გამოცდა
და გულისხმობს რომ ცალკე საკითხები იქნება თავდაცვის მოკლულიან ცესასრული იარაღისა და გაზის იარაღის რეგისტრაციის დროს სხვა საკითხები შეხვდებათ სპორტული ცესასრული იარაღის რეგისტრაციის დროს და სხვა საკითხები იქნება სანადირო ცესასრული იარაღის შეძენის დროს ანუ სამი სახის გამოცდა იქნება მომსახურების აგენტოში და ის პირი ვინც გამოთქვას იარაღის შეძენის სურვილს პირველ რიგში მას მოეთხოვება ჩააბაროს გამოცდა იმ კატეგორიაში ანუ იმ იარაღის ცოდნაში რა სახის იარაღის რა ტიპის იარაღის შეძენასაც აპირებს მარტო საგამოცდო ნაწილი არის საკმარისი თუ ჭირდება რაიმე ცნობის წარმოდგენა ჯანმრთელობის შესახებ ეგრეთ წოდებული ფორმა ასე ასე შემდეგ რაიმე ტესტს გადის კიდევ დამატებით ეს ანუ იმისათვის რომ მოვიდეს და გამოცდა ჩააბაროს მოსახურების სააგენტოში საჭიროა წარმოადგინოს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და აგრეთვე ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა ფსიქიკური მდგომარეობის შესახებ ცნობა და ამ ცნობას აქვს გაცემიდან ერთი წლის ვადა ამ ერთი წლის ვადაში უნდა წარმოადგინოს ეს ცნობა ანუ გამოცდაზე გასვლისთანავე და თუ ცნობაში ასახული ინფორმაცია შეესაბამება კანონმდებლობით გათვალისწინებ მოთხოვნებს ამ შემთხვევაში პიროვნება დაშვებული იქნება იარაღის ბრუნვის წესების შესახებ თეორიული გამოცდაზე რაც შეეხება მართვის მოწმობას ამ მიმართულებითაც გადადგით რამდენიმე ნაბიჯმე პარალელს იმიტომ ვავლებ რომ ჩემთვის დაახლოებით ერთი მნიშვნელობა აქვს აქაც რაღაც უბრალოდ ცეცხლსასროლი იარაღის ტარების უფლება და თქვენთან ასოცირდება მართვის მოწმობას მართვის მოწმობის შემთხვევაში ვადიანი მართვის მოწმობების გაცემაზე მიმდინარეობთ ამ შემთხვევაში როგორ იქნება ეს იქნება ვადიანი თუ ეს იქნება სამუდამო სანამ ცოცხალი ვიქნები მანამდე მექნება და უშოთ ამა და ამ იარაღის ტარების უფლება მოხმარების უფლება კი ბატონო მოგახსენებთ ანუ იარაღის შეძენის შემთხვევაში რა კატეგორიის იარაღის სურთ იმ კატეგორიის გამოსას აბარებთ მაგრამ თუ განმეორებთ აი თქვათ ჩააბარეთ სანადირო გლულიანი ცესასრული იარაღის შეძენის და ტარების უფლებისთვის გამოცდა და შეიძლება დაირეგისტრირეთ მოდიხართ კიდევ რამოდენიმე ხნის შემდეგ და სულ ახალი იარაღის დარეგისტრირება ან არსებული იარაღის ხელახალი რეგისტრაცია ამ შემთხვევაში თქვენ გამოცდის ჩაბარება აღარ მოგიძლებთ იმიტომ რომ ვინაიდან ერთხელ ჩააბარეთ გამოცდა ამ გამოცდას აქ უვადოა ანუ სამუდამოდ გამოიყენება და იმ კატეგორიისთვის თქვენ უკვე ითვლება რომ ცოდნა გაქვთ შესაბამისად თავიდან გამოცდის ჩაბარება აღარ მოგიძლებთ ხოლო იმ შემთხვევაში თუ აი თქვათ გაქვთ სანადირო გლულიანი იარაღის გამოცდა ჩაბარებული და შემდეგ უკვე გადაწყვეტთ შეიძინოთ თავდაცვის მოკლულიანი ცესასრული იარაღი ან აირის იარაღი აქ უკვე მოგიწევთ სხვა კატეგორიის გამოცდის ჩაბარება და ამ გამოცდის ჩაბარების შემდეგ მიიღებთ ნებართვას რეგისტრაციაზე რომ დაირეგისტროთ თქვენ თავზე თავდაცვის მოკლულიანი ცესასრული ან გაზის იარაღი ბატონო მინდა რა შეიძლება თავად უკვე გამოცდას მოდი გადავიდეთ ამ თემაზე როგორ მიმდინარეობს აი რა შინაარსის კითხვა არის დაახლოებით რამდენი კითხვა რამდენი დრო აქვს მოცემული ადამიანს იმისთვის რომ უპასუხოს ამ თუ იმ შეკითხვას და რის მიხედვით შეადგინეთ ეს კითხვარი არსებობს რამე საერთაშორისო პრაქტიკა რომელიც გადმოიღეთ თუ როგორ ამ დღემდე არ არსებობდა ხო მსგავსი მიდგომა საქართველოში მსგავსი მიდგომა დღემდე არ ყოფილა მსგავსი რეგულაცია არ ყოფილა ეს სიახლეა ჩვენს კანონმდებლობაში იარაღის გამოცდის ტესტი არის ელექტრონული ტესტი შედგება 20 კითხვისგან და 18 წორი პასუხს უნდა უპასუხოს 18 წორი პასუხი უნდა დააფიქსიროთ იმისათვის რომ წარმატებით ჩაბარებულა ჩაითვალოს გამოცდა აღნიშნული საკითხები რა თქმა უნდა აღებული არის ქართული კანონმდებლობიდან ძირითადად იარაღის უსაფრთხოების შესახებ წესების ზონიდან და აგრეთვე გაზიარებული იქნა საერთაშორისო პრაქტიკაც რა თქმა უნდა ჩვენს პარტნიორებს ამ კუთხით საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ არსებობს ბევრი ევროპული ქვეყანა სადაც აღნიშნული გამოცდები ვარდება და გარკვეული გამოცდილება გავიზიარეთ მათი და განმოღებული იქნა თუმცა აუცილებელია აღნიშნოს რომ ძირითადი ნაწილი დამუშავებულია ქართული კანონმდებლობიდან და რა თქმა უნდა ჩვენი გამოცდა უნდა შეესაბამებოდეს ქართულ კანონმდებლობას
agrătoare, usaptoare, bise se psa cehava, zilta dat, agrebuliar, practic, idean, da, agrătoare, imuțuri, gamustele, idean. Am agrătat, mi-am movet, m-am sahura, bise agentul și da, mi-am mogle lurianic, se scasă roli, iar avis registrația. Ai raunda vițote, rașekit, ai ramdeni meșekit, homa intro da, sahelo, tu șekit, zlet, mi-am mesmistrom, rtulia, birda, birda, și minigamut, tișatare, bă, magram, tu șekit, zlet, romitro, dai da, hlobit, raunda, ihos, am kit, hoași, raze, momice, spasuhis, gace, mă tuntat, gazis, iar aris, în sportul, iar aris, în sanatid, dulce, scas roli, iar aris, registru, șevit, zine, da, mindero, registrația, ca un camahorțel, am colabis. E misat, isrom, când ai registrat. Moclelul e în taudă să se soli iar api, mogițet, camusta cea barot, auțelul de tu s-ar trebui să se bisodne și agrete iar api și să fie catolic, ca un catolic nebul, regulație și bilet, concret un bilet, psa ce e heba, agnișul i-a chetrebi, agnișul i-a biletebi, helmisat stomi, absolut urat cu astuis, camuca nebul iar is, sa ca un dublu mațne și mațne ce is oficialul de gorze, agrete camuca nebul bahteba, მსახურების სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე და ყველა დაინტერესებულ პიროვნებას შეუძლია შევიდეს მსახურების სააგენტოს ვებგვერდზე, ნახოს ეს ბილეთები, მოემზადოს ჩვენს ვებგვერდზე და ამის შემდეგ გამოვიდეს უკვე გამოსვლაზე და ამის შემდეგ ჩააბაროს გამოსვლა. Ანუ ეს ბილეთები თავისი სავარაუდო სწორი და არასწორი პასუხებით დამტკიცებულია შინაგან საქმეთა ძალებით და ოფიციალურ გამოქვეყნება მოხდა მისი საკანონმდებლო მასშტაბში და ახლა უკვე მომსახურების სააგენტოს ვებგვერდზე. Ყველასთვის ხელმისაწვდომია აბსოლუტურად. Საერთო მოცულობა ამ შემთხვევაში. საერთო მოცულობა აღნიშნული საკითხებისა სამივე კატეგორიის გამოსთაზე არის 450 საკითხი. Აქედან თავდაცვის მოკლელულიან ცესასრული იარაღის შემთხვევაში გვაქვს 145 საკითხი. სანადირო ცესასრული იარაღის შემთხვევაში გვაქვს 150 საკითხი და სპორტული ცესასრული იარაღის შემთხვევაში გვაქვს 135 საკითხი. Რა თქმა უნდა, აი ეს დამუშავებული 450 საკითხიდან აირჩა საერთო საკითხები, რომლებიც საერთო ყველა კატეგორიისთვის, აბსოლუტურად ყველა იარაღისთვის და აგრეთვე დამუშავდა ცალკე სპეციფიკური საკითხები, რომლებიც განასხვავებს კონკრეტული კატეგორიის იარაღს სხვა კატეგორიის იარაღისაგან. Აქ არის საკითხები, აი მაგალითისთვის ისეთი საკითხები, როგორც მოიცავს ვთქვათ შეკითხებს სანადირო ნადირობის წესების ოდნაში, აგრეთვე საკითხებს თუ წითელი წიგნში არსებულ ცხოველთა და ფრინველთა ოდნაში, აგრეთვე უსაფრთხოების წესების ოდნაში, თუ რა წესები მოგეთხოვებათ იმისათვის, რომ ფლობდეთ და ინახავდეთ თქვენ საკუთრებაში არსებულ იარაღს, და აგრეთვე იარაღის გადაადგილების წესების ოდნაში, იმ შემთხვევაში, როდესაც თქვენ უკვე გადაადგილებით სანადიროთ და როგორ უნდა რა მდგომარეობაში უნდა ატაროთ იარაღი, იმისათვის რომ მიიტანოთ დანიშნულების ადგილამდე და შემდეგ უკვე დაბრუნდეთ. Agrete imitează episodnăși, rad sculis mops, registrații episodnăși, iaragis ardigenas, an, șekete episodnăși, iaragis ardigenas, da, se șunde. Svadesva sakit hebia, sakmul sakit hebia, da, mușal buli, da, este sakit hebia, mușal buli, sakatul este un de buli, da, ga un dinar. Ertie, codna teorie, oli, romasa, cea pare, ca mustas, ma gram, teoria, practica, și ram, tenat, ca na hurceli, pam teorie, codna, spevri, guina, haos, martuis, mutul, bastan, dacă o șirebi, teorie, cea pare, pe trinole, tumca, practica, și scola, periver, ga muge nebie. Am istuis tu ar se, bob, sraime. Mitu comandă ușat. Acum ar picro tamaz. Practicul gamut stas vei cauvi bor iaragis sotnăși. Tumca gamut scole practicul da martis mutzobis gamut stas iaragis gamut stiscan iaragi mainz gans gankanebul svat temaz da practicul da is transmir damșarbuli sakit hebi uzunul ops zogat momzadebas, im zogat choebshi da unarebshi, rats gulisqmos iaragis brunvas saretot da agrete usaptqoebis tsesebis datsvas. Praktikashi upro martivi gadasatania, tu teoriu. Rats kvaunda praktikashi dghemde bevri inakhavs tavis sakutrebashi arsebul iaraghs
და ბევრი გადაადგილება სანადოდ ისე რომ ეს წესები ძალიან ცოტა თუ იცის და ჩვენ კიდევ ვაპირებთ რომ ამ კუთხით გავაღრმავოთ მათი ცოდნა და ავამაღლოთ ცნობიერება ზუსტად იმ წესებში რაც გულისხმობს იარაღის ბრუნვას და იარაღის მოხმარებას. Ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს გარკვეულ შედეგს რა თქმა უნდა მოგცემს და გაცილებით უსაფრთხო გარემოს შექმნით იმ პირების გარშემო ვინც ფლობს და ატარებს ცეცხლსასროლ იარაღს. ტექდათვალიერებას რაც შეეხება, ანუ არსებობს თუ არა ამ მიმართულებით და როგორ ხდება დაუშვათ ტექნიკური იარაღის დიახ. დაკავშირებით. კი ბატონო, მოგახსენებთ იმისათვის რომ იარაღი დარეგისტრდეს და გაიფორმოთ, საავადლებულოა იარაღი წარმოქმნილი იქნას მომსახურების სააგენტოში. Და მომსახურების სააგენტოს სპეციალისტი აუცილებლად უკეთებს იარაღის დათვალიერებას იმისათვის რომ ეს იარაღი იყოს ვარგისი, იმისათვის რომ იარაღი გამოიყენებოდეს სასრულად და აგრეთვე აკეთებს დათვალიერებას იმ საიდენტიფიკაციო მონაცემებს, რაც ყველა იარაღს გააჩნია. Ადგილზე უტარდება ყველა იარაღს გარდა სანადირო ხრახნულიან და გლულურიან იარაღისა. Balisticuri შემოწმება და balisticuri შემოწმების შედეგები იგზავნება უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური მომწერთა ბაზაში და რა თქმა უნდა შესაბამისი დათვალიერების და საექსპერტო შემოწმების აქტის გარეშე იარაღის რეგისტრაცია არ ხორციელდება. Თუ არ დაიდო თასკნა რომ ეს იარაღი ვარგისია სრულისათვის და ამ იარაღის საიდენტიფიკაციო მონაცემები შეესაბამება კანონმდებლობით განსაზღვრულ სტანდარტებს, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ვახდენთ იარაღის რეგისტრაციას. Იმ შემთხვევაში თუ აქვს რაიმე პრობლემა, აძლევთ რეკომენდაციას, რომ გამოსწორდეს და მეორედ აძლევთ დაუშვათ. Აი, თქვათ, არის იარაღები, რომლებსაც თუნდაც აი აირის იარაღს ტიხარით ხდება განსხვავება, თუ ის ტიხარი დაზიანებული აქვს ან ამოღებული აქვს, ამ შემთხვევაში რეკომენდაციას არ მისდევით, რომ ის გაფონდეს და რეგისტრაცია გაუკეთდეს ესეთი იარაღს. Agrepte în șatul și organizația ras daziane bulea să identificați în mona ce am fizicul zemă cum te vizi cu alia emșneva, în special văd alia să amușului să identificați în mona ce am șatul și ce nu că iar as val zemă ce se va mi se agam în ce vor gândi și rata mohte suspiți să identificați în mona ce mi se dat gândi, agrepte islam, homara perioadă ce adem la niciunul iarapit, criminalita, tu ყველა ფერიქსია, მხოლოდ ამის შემდეგ ვაკეთებთ უკვე რეგისტრაციას. Რა თქმა უნდა, ეს იარაღის ტექნიკური დათვალიერება და შემოწმება საიდენტიფიკაციო მონაცემებისა არის წინაპირობა რეგისტრაციისა და ამის გარეშე რეგისტრაცია შეუძლებელია. Reclamă, dar am denumit o cita obrunda pe pirita pirita și îmi spune că și-a vaxat neprom, ce-a intrat în dalis tomare și negasa cu de samistrus, m-am să hurăbi să agentos rustau și samartul o suprosi imediat ma casărășul. Ravițit canonii și zaheb. Rogordavițat, sakutari uplebebi, datavi supleba. Დაბით პირდაპირ ეთერში ჩვენ დღევანდელი სტუმარი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს რუსთავის სამმართველოს უფროსი იმედა მაკასარაშვილი საუბრობთ იმ რეგულაციაზე რომელიც ამოქმედება 1 ნოემბრიდან სამოქალაქო ცეცხლსასროლი და გაზის იარაღის შეძენის სურვილები გამოცდას ჩააბარებენ სწორედ ამ საგამოცდო გამოცდასთან დაკავშირებით და ასევე მიმდინარე და დაგეგმილ ცვლილებებზე ვსაუბრობთ. ბატონო იმედა, ჩვენ საკმაოდ რთულად ვისაუბრეთ გამოცდებთან დაკავშირებით, ტესტებთან დაკავშირებით, თუმცა არ გვითქვამს ფასიანია უფასო არ შეზღუდულია რაოდენობა ერთხელ გასვლა შეუძლია რამდენჯერ გასვლა შეუძლია აი ამ დეტალებზე არ გვისაუბრე რომ აუხსნა ჩვენს მსმენელს. კი ბატონო. მოგახსენებთ რომ გამოცდა ფასიანია და გამოცდის საფასური შეადგენს 20 ლარს, ანუ ერთხელ გასვლა გამოცდაზე შეადგენს 20 ლარს. Რა თქმა უნდა, არის ზღუდება გამოცდაზე გასვლის რაოდენობა, უბრალოდ შეზღუდულია პერიოდი, რა პერიოდის განმავლობაში შეგიძლია ჩააბარო გამოცდა. ანუ ვერ ჩაბარების შემთხვევაში, მხოლოდ ერთი კვირის შემდეგ შეიძლება შესაძლებლობა თავიდან მოახდინოთ გადაბარება გამოცდისა. Ეს ერთკვირიანი ვადარატო დაწესებული. Იმისათვის რომ უკეთესად მოემზადოს და მომზადებული გამოვიდეს გამოცდაზე. ხომ არ შეიძლება გავუთავებლად ყოველთვის გამოცდაზე დავუშვა პიროვნება. Agrepte ფინანსებთან არ დაკავშირებული. Ფასიანი საგამოცდო ქვითრის აღება არ ხდება. Აი დავუშვათ ისე მართვის მოწმობაზე გადაღება. ხდება თუ არა მსგავსი. Დაჩქარებული წესით. Აი იმავე დღეს იმავე წუთს რა ხდება. Ნამდვილად არ ხდება.
холод етикури шемдек, исе 20 ларис гадахти шемтховаши, тквен гекнеба чесазрулба, гайярот тавидан теориул гамста. Агрето куратеба мексева, тквен смир цармутген документациас, ано психологури гомареби шесахеб снобас, им снобис гадсемидан, ерти цели арна икос касули, ром исе дамишват гамста. Ту ек цели касули, укое могицет хелахан мимарту цамедицину датсебулебас, а игот тавидан ჯამ თელობის გამარების შესახებ ცნობა ფსიქოკურ გამარების შესახებ ხელის შველი გარემოებები რა შეიძლება იყოს დავშოთ რეგისტრაციისთვის იარაღის რეგისტრაციისთვის ბევრი ხელის შემშველი გარემოება არსებობს პირველ რიგში როგორც აღვნიშნეთ იარაღის საიდენტიფიკაციო მონაცემების არარსებობა მექანიკური დაზიანება აგრეთვე იმ ტიპის იარაღის წარმოქმნა, რომელიც რეგისტრაციას არ ექვემდებარება ან არ დაიშვება სამოქალაქო ბრუნვაში, ასეთი იარაღის ამოყება ხდება რა თქმა უნდა და გადაცემა შესაბამის ორგანოებზე. აგრეთვე იმ პირის მიერ იარაღის რეგისტრაცია, რომელსაც კანონმდებლობა წესებს შეზღუდებს, ეს არის ძირითადად ნასამართლები პირები, უნდა აღინიშნოს, რომ იარაღის კანონში შესულმა ახალმოცულებებმა გაამკაცრა აღნიშნული რეგულაცია და გარკვეული პიროვნებებს შეეზღუდათ იარაღის შეძენის დატარების ნებართვები მომისმოფენ პირებს, რომლებიც იყვნენ მსჯავრდებული მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის. აღნიშნული პირებისათვის განისაზღვრა არამარტო ნასამართლეობის გაკაცება, არამედ მსჯავრდების გაკაცებაც, ანუ გარდა იმისა, რომ პიროვნებაზე მოძებნა იყოს ინფორმაცია, იყო ის თუ არა ნასამართლები, აგრეთვე დადგინდება მისი მსჯავრდების შესახებ ინფორმაცია და მხოლოდ ამის შემდეგ ეს, რა თქმა უნდა, გულისხმობს თავდაცვის მოკვლევნად შესასრულ იარაღის და გაზის იარაღის შეძენის შემთხვევაში. მხოლოდ მსჯავრდების ინფორმაციის მოპოვების შემდეგ მიიღებს სარეგისტრაციო ორგანო გადაწყვეტილებას და გაიცეს თუ არა აღნიშნულ პიროვნებაზე. თავდაცვის მოკვლევნად. ანუ ინდივიდუალური მიდგომაა თითოეულ ადამიანთან დაკავშირებით. ეს განსაზღვრული არის პირის მიერ ჩადენილი, გამომდინარეობს პირის მიერ ჩადენილი დანაშაულიდან, ანუ მძიმე დანაშაულის შემთხვევაში, განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შემთხვევაში აღნიშნულ დანაშაულებს გააჩნიათ თავისი ხანდაზმულობის ვადები და თუ ის ვადები არ არის გასული, რა თქმა უნდა, ამ პერიოდში იკრძალება აღნიშნულ პირზე ცესასრული, მოკლულიანი ცესასრული იარაღის შეძენა. ხანდაზმულობის ვადა რამდენი, რა პერიოდს მოიცავს დაახლოებით, როგორ? ეს ვადა ყველა შემთხვევაში ინდივიდუალურია და განისაზღვრება დანაშაულის და მის შვილის სასჯელზეა დამოკიდებული. არის 5 წლიანი, 10 წლიანი, 12 წლიანი ხანდაზმულობა. გასაგებია. ასევე მინდა გკითხოთ, თუ გაქვთ ინფორმაცია დღეს საქართველოში რამდენია რეგისტრირებული იარაღი? კი ბატონო, დაახლოებით მონაცემები კი იმ იარაღზე, რომლებიც რეგისტრირებულია, რა თქმა უნდა, გააჩნია მოსახლეობის სააგენტოს. დღესდღეობით დაახლოებით 150,000 მეტი ერთეული იარაღია რეგისტრირებული. ეს ეხება როგორც სანადირო, ისე მოკლევლიან თავდაცვის იარაღს და რა თქმა უნდა ყველას მოუწოდეთ იმ პირებს, ვისაც გააჩნიათ საკუთრებაში, ვინც ფლობენ იარაღს და არა გაფორმებული, მიაკითხონ მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ განყოფილებას და მოახდინონ მათ საკუთრებაში არსებული იარაღის რეგისტრაცია. საკმაოდ მარტივი წესებია რეგისტრაციის, არ წარმოადგენს რთულ პროცედურას და შეუძლია გაიფორმოს, რა თქმა უნდა, ჯობია, რომ სახში ჰქონდეს, კანონიერ მფლობელობაში ჰქონდეს ის იარაღი, რომელსაც ფლობ და მასე შესაბამისი ნებართვა იყოს გაცემული. დაახლოებით რამდენია დღეს რეგისტრირებული? დაახლოებით 140-დან 160,000-მდეა, ანუ ყოველდღიურად იცვლება მონაცემები, თუ როგორ საკმაოდ ბევრი იარაღის რეგისტრაცია ხდება. თუ შეგიძლიათ თქვათ მე მისმის, რომ ცოტა ძნელია სტატისტიკური მონაცემების პირდაპირ ეთერში გაანალიზება, თუმცა ხომ არ გაქვთ შემთხვევით გაანალიზებული ყველაზე მეტი რეგისტრაცია თბილისში მოდის, რეგიონებზე მოდის? როგორია მონაცემები? გამომდინარე მოსახლეობის რაოდენობიდან, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტი რეგისტრაცია მოდის თბილისზე და ყველაზე მეტი იარაღი. აქ ჩვენ რეგისტრაცია არ აგვაქვს, ესე აი დაყოფილი რეგიონების და ქალაქების მიხედვით, იმიტომ ნებისმიერ პიროვნებას
მომსახურების აგენტოს ნებისმიერ დაყოფილებაში შეუძლია მივიდეს და გაიფორმოს იერაღი. Ai scumis consum, ai felicitări, face ulia batum și cu tai și ce s-a agentul, s-a agentul, s-a nebis mai structurul de tot și mi-e vide stă gai porun să iară. Și să vă amintesc, sustim un ață mi, tu s-a drumul region și meti iară, ia ga formebuli, tu li de sat bine. Tu s-a registrația, la tu am dat pe lișii cearbus. Și tu metes rom, s-a văzut dat se ulebe, iară s-a văzut dat se ulebe, tam o crele zirta dat ca la și de o prometie acasă. Rațe, chiar și eu am trecut și tu, dar ușat armii vedi, da, ar da va registrele. Am așa simțit că gîți trebuie să cartulăși, chiar și eu am trecut și schiirat de barom canons aritzaven. Ei bine, am psăcșe babuș dat bule pirobitati, iar agerom niște arunde tarz gada forme, babom da auto da morcă, ara interesat mă să xure bise agentos regulatze. Am așa simțit că schiirai mukrebat ma tu ar da iți să să xure bise agentos regulatze, așa aris să cartulăși că am de bule barom tu sai tu tar copilă registrabil iaragi, și au luat arat ginos, și iaragi mum sa curebi sa agentoși, ca som mi sa sacturbașia, plovelubașia, atunci când mum sa curebi sa agentoși, am mulțumit sa agnișul iaragi, ce au tarbi dat valieribas, uideți informația, stura mi dana și au luat arat ginos, și iaragi mohteba mi se registrația. Ახალი ცნობები პირველი ნოემბრიდან ამოქმედება, თუმცა რა ხდება პირველ ნოემბრამდე? Მე რამდენადაც ვიცი, ყველაზე კარგი პირველ ნოემბრამდე ხდება იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს სახლში იქნება ეს სამოქალაქო მოკლელულიანი თუ სპორტული თუ ფაზისი არაღი. Ძალიან საინტერესო ფაქტი არის ის, რომ რა საკეთებენ ეს ადამიანები თქვენ თუ გააშხერეთ. Am etapze matalii, ca am să curăț să agentos structurile tale și când s-a cutrat boli hafarul, mreau la bar și nici neva iar agis registrații scutrit. Ikneva aris, am informații zise, robert să-ți dau. Dar jurul tău, ultimul rupi, veli noi, evident, cam o să-ți ceapă. Da, gaua, că te specialul gans, ca de bani, stau bazrom, pilul, nu-mi brdan, a că te. Tumca, molodini, mi s-ar gans, a cutrat biti salien, dreau din uba, ikneva aragox, ikneva ratma. Da, am perioadă și halcul, pravluba, da, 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 impirebs, tviton inspirebi, vins plovenieras, tviton aicon da interesebuli am cesebis sodnaši, ali sunt čevdi, gamusta čaiba rebinat, da, mere muertinat, iaragis registracija, racimas kulismostom, aramato registrebuli, eknemu da iaragi, aramet, eca de nebuda im iaragis plovenuis cesebi. Tumca modit mi-e mai insuit, cred că e nart cu etita, mi-e mai insuit, că mi-e era gis brunvis cese bisodne și gamostis ceabareba, are heba dimu calakeps, romlevic, era gis pirul noiembram de da registrare. Pirul noiembram de mi-sta registrare, da, pirul noiembram de moi poeps, era gis nebatoas, imi era gis masșezul doare kneba, da, arca obsedeba masi gamostis ceabarebis cese bi. Pirul noiembram de visat sa augsta registrebuli iaragi, mat, arce hebat, am iaragi bis arabisa da șezeni satuis, gamustis ceabareba. Magram, tu agnișul pironeba, sucuies, moindom, sfai iaragișei dinos, da mohtne, sfai iaragiș tauistau za registrația, da es mohteba pirueli noiembrie șandec, a sau celulat, mohtsev, ce sa va misi categorii, gamustis ceabareba. Tu m-am amet, observ, că sunt cu etmiu, hada, tim șaram, pirueli noiembrie de arucet, gamustis ceabareba, arișei nici neba. Gansa cu trebuli, hafnaro, mravloba, da gansa cu trebuli, ajutaje, am cu trita, am bilet, arișei nici neba, rabskom, da martis, mă zove, vișem trebuie. Megisurul Tsarmateva, Susanovski, Șeoxen, Promčuan, Dramatelist, Omari, Roșine, Gansakunte, Samis, Rusmom, Sahorovis, Agentos, Rustavis, Samartul, Soprosi, Imeda, Makasare, Šuliba, Tonemeda, Gisurul Tsarmateva, Gisurul Trom, Račeliba, Tsarmatebuli, Oses, Kamutstebi, Jaragist, Areba, Standaka, Širebit, da, Imecui, Tove, Prom, Amgada, Cemišem, Degarmo, Vatalijan, Beuri, Adamiani, Romuas, Ras, Pirul Noebram, de registrație. Nu am dulat, o să prestuis, Madluba, Didi Madluba, Mocoistuis, Madluba, am informații, Gajorebistuis, da, rad cam da, de cardia, rucet, se
informația mi-a ocalat evamde, mă sahle evamde, da, mă ohtenen, ce se bisecat snubas, rad siahle, da, rad siculismos, iar aris, mă ohmare bisecat, da, unare bisecat, unare bisecat, da, usaptul bisecat, da, mocane bisecat, da, bisecat, da, mocane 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 bisecat, Adlobat pentru ce aveți. Tidi mă adlobară mă nățelobdit. Că ați semeși ce închidă obrundabit mă mă alăt șapăt cu ești hoate mi-te ați hoastu martaneta. Tidi mă adlobară mă gusmentit. Ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.